სიონის საპატრიარქო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის საფლავზე მისი უწმინდესობის სულის საოხად პანაშვიდი აღესრულა. ღვთისმსახურება საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ აღასრულა. თანამსახურებდნენ წმინდა სინოდის წევრები და სხვა სასულიერო პირები. პანაშვიდის დასრულების შემდეგ აქ შეკრებილებს მიმართა მეუფე შიომ. ერთმა განუსვენოს სულსა ახლად შესვენებულისა მონისა ღვთისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქისა ილიასი საყოფელსა მართალთასა დააწესოს წიაღთაშინა აბრაამის და განუსვენოს. ძვირფასო მეუფენო, მამანო, დედანო, ძმებო და დებო, აი ჩვენ დგევართ მისი უწმინდესობის და უნეტარესობის საფლავთან და არ გეგმავდით რაღაც სიტყვის წარმოთქმას, მაგრამ აი ალბათ მაინც საჭიროა რომ რამდენიმე სიტყვა ითქვას. იმდენად დიდი სიყვარული დატოვა მისმა უწმინდესობამ და უნეტარესობამ ჩვენს გულებში. იმდენად მრავლის მომცველი ღვაწლი მოიღვაწა, რომელიც ალბათ ერთი ადამიანისთვის არ ვიცი ეს შეუძლებელი და წარმოუდგენელია. მრავალ პატრიარქს ეყოფოდა თავის სიცოცხლეში ეს საქმეები განსადიდებლად და პირნათელი რომ ყოფილიყვნენ. და აი უწმინდესმა ამდენი გააკეთა, ამდენი რამ დაგვიტოვა. და ალბათ მისი გარდაცვალების შემდეგ დიდი ტკივილი და დარდიც ჰქონდა. და გვაქვს, მაგრამ აი მე მინდა გავიხსენო ის პირველი უფრო წუთები. ალბათ პირველი ფიქრი ჩვენი ყველასი იყო და არის ეხლაც, მაგრამ იმ მომენტში განსაკუთრებით როგორ შეიძლება რომ ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი ეკლესიური ცხოვრება ასეთი მამის წასვლის შემდეგ. ჩვენ მიჩვეულები ვართ, რომ ის იმდენად მასშტაბური იყო და იმდენად ვიმეორებ ესეთი ყოვლის მომცველი, რომ ეს აზრი იყო პირველი. აი როგორ შევძლებთ ჩვენ ამას ყველანი ერთად. და ასევე ფიქრობდით, ვიცოდით რა რომ როდესაც წმინდა ადამიანი და მართალი და სულიერი ადამიანი გარდაიცვლება, ამას გლოვასთან ერთად აუცილებლად ახლავს ღვთის მადლიც და ნუგეშიც, საღვთო სიხარულიც, ძალის გამოვლინება. და რა იქნება ეს გამოვლენა? და აი ჩვენ პირველივე დღეს ეს სასწაული ვიხილეთ. მთელი საქართველო ფეხზე ადგა და დაიძრა მისი უწმინდესობის საფლავისკენ. თაყვანისცემისთვის, თანაგრძნობის გამოსახატავად, გლოვისთვის. და ეს იყო და არის დიდი გამარჯვება სულისა და ღვთის სიყვარულისა ჩვენს ერში და ჩვენს ხალხში. და აი ალბათ შეიძლება ვიფიქროთ, რომ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის ჩვენი მთავარი ნუგეში. ჩვენ დავინახეთ, რომ როგორც მისი უწმინდესობა იღწვოდა თავის ცხოვრების განმავლობაში, ჩვენი ერის მოსაქცევად, გასაერთიანებლად, გადასარჩენად, იგი გარდაცვალების შემდეგაც ამას განაგრძობს. განაგრძობს ერის მოქცევას, განაგრძობს ქადაგებას, განაგრძობს ჩვენს გაერთიანებას. და ეს მეტადაც კიდევ იგრძნობა ეს სიყვარული ჩვენში, ერთმანეთისადმი და ღვთისადმი პირველ რიგში. აი ეს არის მთავარი სასწაული და მთავარი ნუგეში. და ალბათ მთავარი რამ, რაც მან დაგვიტოვა ჩვენ. ეს არის ცოცხალი სიყვარული, ცოცხალი ეკლესია და დიდი სიყვარული ღვთისადმი, ერთმანეთისადმი. და ეს გვაძლევს იმედს, რომ მისი უწმინდესობა და უნეტარესობა ჩვენი ზეციური მფარველი იქნება და ანგელოზი, ზეციური ანგელოზი შევიძინეთ ზეციური საქართველოდან და შეგვეწევა, რომ ჩვენი ერი გამთლიანდეს, გადარჩეს, გაძლიერდეს და ჩვენი ეკლესიაც გაძლიერდეს და განვაგრძოთ ღირსეულად ჩვენი მსახურება მისი ლოცვა-კურთხევით. აი გაგაძლიეროთ კიდევ ერთხელ ღმერთმა და ძალა მოგცეს. აღსანიშნავია, რომ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრის სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტ შიოს ლოცვა-კურთხევით დღეიდან ყოველდღე 40 დღის განმავლობაში სიონის საპატრიარქო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის საფლავზე სასულიერო პირებმა მისი უწმინდესობის სულის საოხად დაიწყეს პანაშვიდების გადახდა. საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ინფორმაციით მრევლს ტაძარში შესვლა და პატრიარქის საფლავისთვის პატივის მიგება შეიძლება ყოველ დღე 8-დან 22 საათამდე. ტაძარში ყოველდღიურად აღესრულება ღვთისმსახურება. ამის გათვალისწინებით სასულიერო პირების მიერ პანაშვიდები 11-დან 16 საათამდე და 18-დან 22 საათამდე განუწყვეტლივ აღევლინება. სიონის საპატრიარქო ტაძარში პანაშვიდის დასრულების შემდეგ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ ამ საკითხზე მედიასთან დღეს კომენტარი გააკეთა. სასულიერო პირმა ჟურნალისტების სხვა შეკითხვებსაც უპასუხა. პატრიარქის ტახტის მოსაყრე შიო იმყოფებოდა, გადაიხადა პანაშვიდი, რომ გითხრათ. პანაშვიდები 40 დღის განმავლობაში გაგრძელდება, ეს ყველა პროცედურა რაც შესრულდება მომდევნო 40 დღის განმავლობაში. პანაშვიდები იქნება ყოველ დღე სიონის საკათედრო ტაძარში. განრიგი გამოქვეყნდა დილდა საღამომდე უწყვეტად იქნება ეს პანაშვიდები, იმორიგებებენ სასულიერო პირები და ყველა მომსვლელს შეეძლება რომ პანაშვიდს დაესწროს. აი მეცხრე დღესთან ალბათ პანაშვიდები იქნება სულ. მეცხრე დღესაც პანაშვიდები იქნება. ასევე კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, დღესაც არ წყდება ნაკადი სიონის ტაძარში, მიუხედავად იმისა, რომ ამ დღეების განმავლობაში საკმაოდ ბევრი ადამიანი იმყოფებოდა, დღეს კიდევ მოდიან, უწყვეტი ნაკადია მთელი დღის განმავლობაში, ისაც რომ პატივი მიაგონ პატრიარქს, კიდევ ერთხელ რისი მანიშნებელია ეს ფაქტი. პატრიარქის გარდაცვალება გახდა რაღაც საერთო მწუხარება და ჩვენ ქართველები გავხდით ერთმანეთის ჭირისუფლები, უცხო ადამიანები გაგვაერთიანა იმ ერთმა წუხილმა. და ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა, ვინც ვერ შეძლო მოსვლა, მიუხედავად იმისა, რომ ამ დღეების განმავლობაში 24 საათის განმავლობაში ღია იყო სამების ტაძარი. მაინც ვერ მოხერხდა, რომ ყველა მოსულიყო, თუმცა საფლავზე მოსვლა ყველა შეეძლება. წმინდა სინოდი ხომ აპირებს მომდევნო დღეებში შეკრებას? ჯერ არაფერი თქმულა ამის შესახებ, დრო მიცოდეთ, განწყობა ჯერ ისევ არის სამგლოვიარო, რომ თუმცა ძალიან დავიტვირთეთ საორგანიზაციო საკითხებით და ეს თან გლოვა და თან პატივის მიგება შესაბამისად როგორც არის საჭირო, საკმაოდ მძიმე ტვირთია ყველასთვის. ერთი რამ მინდა დავამატო კიდევ, რომ აი რაც ახლა ჩვენ ამ დღეებში საზოგადოებაში ვნახეთ ეს ერთსულოვნება, ეს ერთსულოვნება ძალიან საშურია, რომ იყოს შესანარჩუნებელი და ძალიან სამწუხაროა, როდესაც ვიღაც ცდილობს, რომ რაიმე პროცესი აი ამ მოვლენიდან რაღაც პოლიტიკურ შეფასებებში გადაიტანოს და ყველას უბრალოდ მიუთითებ, ვთხოვ, რომ ცრუ ინფორმაციის გავრცელება, გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელება, როგორიც იყო, თქვათ, კონსტანტინოპოლის პატრიარქის აქ მსახურებასთან დაკავშირებით სრული სიცრუე და აი ამ ყველა ტვირთთან ერთად მერე კიდევ გვიწევს ამაზე ლაპარაკი, რომ იყო ასე თუ არ იყო ასე და სირცხვილია უბრალოდ აი ამ დღეებში საკამათო თემების ძალით მონახვა, რომ ხელოვნურად მოხდეს მოსახლეობის დაყოფა სხვადასხვა მხარეებად. ამიტომ სასურველი იქნება, რომ არც წამოიწიოს ეს თემები და ნუ ავყვებით მსგავს თემებს, როგორც მგლოვიარე ოჯახი არ აყვება წვრილვანებს, ეს იქნება ჩვენი პატივის მიგება პატრიარქისადმი, რომ მეორად თემებს, რომელსაც მოქვს მხოლოდ განხეთქილება საზოგადოებაში. ნუ ავყვებით, რაიმე საეჭვო ინფორმაცია თუ გავრცელდება, გადაამოწმეთ წყაროსთან, ოფიციალურ წყაროსთან. მუდმივად მზადავართ, რომ რეალობა მოგაწოდოთ და აგიხსნათ. ასევე ვკითხავთ ბოდიში ანდერძთან დაკავშირებით, როგორც მეუფე ნიკოლოზი ამბობს, სეიფში უნდა გენახათ, აი ხომ არ გინახავთ? ანდერძთან დაკავშირებით მე გეტყვით, პირველი კომენტარი მას შემდეგ, რაც 2017 წლის 23 ნოემბერს პატრიარქმა გამოაცხადა თავისი მოსაყდრე, პირველი კომენტარის გასაკეთებლად ტელევიზიაში, როდესაც მივდიოდი, პატრიარქმა დამსვა და ამიხსნა რა უნდა მელაპარაკა. რომ მესაუბრებოდა თან ვერ უყურებდი, ისე მედო ფურცელი და ვიწერდი მის ნალაპარაკებს, ეს ფურცელი შენახული მაქვს დღესაც. მან თქვა ასეთი რამე, აი რომ არისო მithქმა მოთქმა, სად არის ანდერძი, რა წერია ანდერძში, მაშინ გახსოვთ რომ ძალიან უხერხული თემები წამოვიდა, რომ თითქოს ქამარზე კიდია გასაღები სეიფის და ასე შემდეგ. ეს სიტყვები მითხრა, ესე რომ ამბობენ რომ ქამარზე კიდიაო ეს გასაღებიო თუ აქ არისო თუ იქ არისო. ეხლაო რომ მაგით აღარ დაინტერესდნენ, მეტიო რაც უნდა ეწეროს ანდერძშიო, ის დავწერე და გამოვაცხადე ხმამაღლაო, რომ აღარ გქონდეთ ამაზე ბჭობა, ეს წერია ანდერძში თუ ის წერია ანდერძში. ამიტომ უნდა მივიჩნიოთ, რომ ბრძანება, რომელიც პატრიარქმა დაწერა და გამოაქვეყნა დაახლოებით 9 წლის წინ, ეს არის მისი ანდერძის სურვილი და ეს არის ანდერძი. და თქვენ ხო არ გქონიათ საუბარი აი კანდიდატთან დაკავშირებით? სირცხვილი ამ თემებზე ლაპარაკი ჩემოკარგო. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან არ არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი, მხოლოდ რამდენიმე ტელევიზია იწყებს ამაზე ლაპარაკს. ტელევიზიები არ ირჩევენ მომავალ პატრიარქს და სირცხვილია დააცადეთ ხალხს გლოვა. ხო? მოურჩეთ ამ თემებზე ლაპარაკს, არის ძალიან დიდი სირცხვილი და უკულტურობა. მადლობა. მადლობა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის პატივის მისაგებად მოქალაქეების რიგი ახლა უკვე სიონის საპატრიარქო ტაძარში საქართველოს ეკლესიის მეთაურის საფლავთან დგას. ილია ჯანაპლარი. ვუსამძიმრებთ ყველა ქართველს. ჩვენ აქ მოვედით, რადგან თავი ვალდებულად ჩავთვალეთ. პატივი მიგვეგო ილია მეორისთვის. ვუსამძიმრებთ ქართველ ხალხს. ჩვენ უნდა ვატაროთ მისი სიყვარული, მისი თითოეული სიტყვა. ხვალინდელი დღე აჩვენებს, ვის რამდენად გვიყვარს პატრიარქი და ვინ როგორი ღირსებით ვატარებთ მის ხსოვნას. მოვედი მისთვის, რომ პატივი მივაგო. ის იყო ჩვენი ყველას მამა, მფარველი და იმედი მაქვს, რომ და ვიცი ზუსტად, რომ ის ასეც დარჩება და იქედან დაგვიფარავს. ძალიან გული დამწყდა დიდი დანაკლისია ჩემთვისაც, ჩემი ოჯახისთვისაც და განსაკუთრებით დიდი დანაკლისია იმ ადამიანებისთვის, ვინც საქართველოს საქრისტიანო შედის და მოზიარე ვარ მთელი საქართველოს ტკივილის და მეც გული მტკივა ემოციებს ვერ მარავ სიმართლე რო ვთქვა. ჩვენი მაგალითია ჩვენი პატრიარქის სიყვარულის და მოზიარე ვარ მთელი საქართველოს ტკივილის. მადლობელი ვარ მართლა გულწრფელად, რომ მომიწია ასეთი ადამიანის ეპოქაში არსებობა, შევესწარი მის ცხოვრებას. პირადად ერთხელ ვნახე მხოლოდ, მაგრამ დალოცვის პატივი სამწუხაროდ არ მქონია. წინა დაბადების დღეზე, 25 დეკემბერს მაქვს მეც დაბადების დღე, პატრიარქის აღსაყდრების დღეს და მაშინ ვნახე პირველად და ბოლოს. და ასეთი შეგრძნება მქონდა, რომ ღმერთმა რაღაც განსაკუთრებული საჩუქარი გამიკეთა ჩემს დაბადების დღეზე, იმიტომ რომ პატრიარქის ჯვარიც შემხვდა, არიგებდნენ და აი საერთოდ წარმოდგენა არ მექნებოდა, რომ მართლა ამხელა პატივში აღმოჩნდებოდი.